ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობ. სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. ასპინძის მუნიციპალიტეტის სოფელ რუსთავში ადამიანის ბრუცელოზი დაავადების შემთხვევა გამოვლინდა. 10 აღებული სინჯიდან დადებითი მხოლოდ 1 აღმოჩნდა. ამ პაციენტებს ჩივილები ჰქონდათ ელემენტარულად თავის უბნის ექიმს მიმართეს და ამის შემდეგ იქნა მათი ლაბორატორიულ კვლევაზე გადაყვანა. რამდენიმე ადამიანი იყო გამოკვლეული, მაგრამ არ დადასტურდა, ერთადერთია დადებითი შემთხვევა. პირველადი კვლევის შედეგად. გარდა იმ შუახნის მამაკაცისა, რომელმაც 2 დღის წინ შეიტყო, რომ ბრუცელოზითაა დაავადებული, რუსთავში მასთან ერთად კიდევ 13 ადამიანი მკურნალობს. მათ სინჯებზე დადებითი პასუხი გასულ წელს მიიღეს. სამწუხაროდ გვიან გავიგე, რომ თურმე ადამიანს რომ დავსუსტდი და უმადობა მქონდა, ცუდად ვიყავი, დავდიოდი ექიმთან, მაგრამ ვერაფერი ვერ დაადგინა. ბოლოს თქვენ რომ განაცხადი გააკეთეთო. და მოვლენ ექიმებიო, გავაკეთე განაცხადი, მოვიდნენ და სამწუხაროდ დადებითი აღმოჩნდა პასუხი. დარიკო ძირკვაძეს ბრუცელოზი პირუტყვის მოვლისას გადაედო. ამიტომ დაავადებულ 4 სულ საქონელთან ერთად დანარჩენი 9 ჯანმრთელი ძროხაც გაყიდეს. არადა სოფელში ადგილობრივების ერთ-ერთი შემოსავალი სწორედ მსხვილფეხა პირუტყვია. შეგნებულად არ გამოაცხადეს ეპიდემია, თვითონ კერად გამოაცხადეს. არადა ეპიდემია იყო, მაგრამ არი ამა. და აი გაიწმი, ნახევარ საქონელი აღარ არის უკვე. და ჯერ კიდე ქვეყანა არის დარჩენილი. პირუტყვში ბრუცელოზის გამოვლენის შემდეგ მთავარი პრობლემა მათი სოფლიდან მოშორებაა. რუსთაველებს დაავადებული საქონლის ჩაბარება უჭირთ. არ არსებობს ოჯახი, რომ ეგ დაავადება ბრუცელოზი არ იყოს. თითქმის ყველა ოჯახში რა. ეხა არის მაგალითი აი იქ თუბანშია. თავის ძროხასაც ყავდა, წაიყვანეს ასპინძის ბოინში. არ დაკლეს რაღაც кайხანი იყო რა, მე დაურიკეს, ჩამოდი წაიყვანე უკან. იმიტომ რომ ვებერიაო და ვერ მივიღებ. ანუ ეს საქონელი ისე მოbrunდება სოფელში მოდის. მიუხედავად არსებული პრობლემებისა, წელს სურსათის ეროვნულ სააგენტოს პირუტყვზე სინჯების აღება ჯერ არ დაუწყია. დაგეგმილი არის ფაოსთან ერთად 150 საქართველოს მთლიანი საქართველოს მასშტაბით 150,000 სისხლის სინჯის შეგროვება ბრუცელოზზე გამოსაკლებად. ვინაიდან ჩვენი სამცხე-ჯავახეთის რეგიონი არის ბრუცელოზზე პრობლემები, პირველ რიგში ჩაისმება სამცხე-ჯავახეთი. დაავადების დადასტურების შემდეგ სოფელში პრობლემა კვლავ ბრუცელოზიანი პირუტყვის ჩაბარება გახდება. რუსთავში, სადაც ბრუცელოზს მესამე წელია ებრძვიან, ჯერ კიდევ 500-მდე სული საქონელი დარჩა.